სასამართლოში ვიდეო და ფოტო გადაღების შესახებ ახალ ინიციატივას ეკაბესელია დადებითად დაფასებს. უმრავლესობის წევრთა განცხადებით ამ დრომდე საზოგადოებას არ ქონდა საშუალება თვალი ედევნებინა რეფორმირებულ სასამართლოში ჩატარებული პროცესებისათვის. ამიტომ ისინი იუსტიციის სამინისტროს ინიციატივას, რომელიც თეატრულუკიანმა დღეს წარადგინა, დემოკრატიისკენ გადადგმულ კიდევ ერთ ნაბიჯად აფასებენ. სასამართლო პროცესი უნდა იყოს ღია და უნდა იყოს მართსაჯულება ხელმისაწვდომი ხალხისთვის. ძალიან ცუდი იყო, როდესაც დაიხურა სასამართლოები და ხალხს არ ქონდა შესაძლებლობა თვალყური ედევნებინა რეფორმირებული სასამართლო პროცესებისთვის. მე ვფიქრობ, არაფერს არ უშლიდა ხელს სასამართლო პროცესს, პირიქით გამჭვირვალეობას უზრუნველყოფდა ის, რომ ყოფილიყო ვიდეო ფოტო გადაღება, გასაგებია, დასაცავი არის პროცედურები.